Khmaure Mokhva Mosamartlis gadaqvatilebas Zugdidis rayonul sasamartloshi bralidan gamomdinare sasjelis maksimaluri zoma 12 tslit patimroba miusajes arasrulclovans romelsats bralat 15 tslis Luka Mamporias mqleloba edeba dakavebulis ojakhi amtkitseps rom realuri damnashave tavisupalia samartladamtsoleba ki misi vinaoba tsitsian magram arakaveben prokuratura sasamartlos gadaqvatilebit kmaqopilia 15 წლის ლუკა მამფორიას მკვლელობის ბრალდები დაკავებული 17 წლის ერეკლე ცანავა მოსამართლემ დამნაშავეცნო და სასჯელის უმაღლესი ზომა გამოიყენა. დაკავებულ არასრულწლოვან ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ 12 წლით პატიმრობა მიუსაჯა. მოსამართლის ამ ვერდიქტს ხმაური მოჰყვა. მსჯავრდებული არასრულწლოვნის დედა ამტკიცებს, რომ მისი შვილი უდანაშაულოა და რეალური მკვლელები გარეთ ადიან. Izare udana shavlo. Apirem to gasachu. Vi ya khapirem damna shave gare dadis da. Gardachulis ojas tu izuburkhave nimit ro da damna shave esari damna shave gare tari. Va vitkhov 10-80 dakavebas. Amas gama protesto da vitu bev ragatsas gavakedeb. Ara ughiarebia da gitkhvis dghidan. Da gitkhvis momentidan mimqopebodidan mas ar ughiarebian man saba man sis damkitseba. Diaghi tanamshobla da მოსამართლის გადაწყვეტილება სასამართლო დარბაზის გარეთ ელოდებოდნენ სასტიკად მოკლული ლუკა მამფორიას ახლობლები. ისინი მოსამართლის გადაწყვეტილებას დადებითად აფასებენ და მკვლელობაში მონაწილე სხვა პირების დასჯასაც მოითხოვენ. მაქსიმალური მიესხო სამართალმა ამ მხრივ ისე იმამაკრა საბახო არასდროს არ დაგვიბრუნდება და ესეც რო არ უნდა გარეთ არის ოჯახს. სხვები გამოკვეთილია, მაგრამ იმდენად ახალ სასამართლო თვითონ მიუსხავს რაც მსჯავრდებული 17 წლის ერეკლე ცანავას ოჯახი მოსამართლის ამ გადაწყვეტილებას ზემდგომ ინსტანციაში ანუ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. ვერდიქტის გამოცხადების შემდეგ ბრალდებულის ადვოკატი სასამართლოდან ისე გაიპარა, რომ მედიასთან კომენტარიც კი არ გაუკეთებია. რაც შეეხება ბრალდების მხარეს, პროკურატურა მოსამართლის გადაწყვეტილებით კმაყოფილია. Cinas are șețnobit, arasus omnis, gansrah, prolovis, pacte, da, se vezi cu furat, cinas are șețnobit, arasus omnis, ciantovis, da, ziane, vis, pacte, el tipiri, tam nașauet, snow, tamas, arasus omnis, tam ar sađule, vis, codexis, hedol, bași mirebit, sađeli sa hedda zomat, ca nu s-a zbrat, ormet, it's lit, tam suple, vis, ah, maxim, s-a sakme, tandak, au și rebit, i se im sakme, vis, interes, tandak, am dinare, am et avzat, am atebit informația, s-a mai. Sakme, tu abzile, brah. Aras, s-a sakme, bze, critel de ba, tum sa concretul de talebze, იმის მიუხედავად, რომ 15 წლის ბიჭის მკვლელობაში ბრალდებული სასამართლომ დამნაშავეცნო, საქმეზე გამოძიება კვლავ გრძელდება. ახლა საგამოძიება უწებამ უნდა დაადგინოს იმ პირთა ვინაობა, რომლებსაც შესაძლოა შემხებლობა ჰქონდეთ ამ სასტიკ მკვლელობასთან. შემთხვევა გასული წლის 20 ნოემბერს ზუგდიდში, მესხიას ქუჩაზე, მინი საფეხბურთო სტადიონის ტერიტორიაზე მოხდა, რა დროსაც დაპირისპირებულ მხარეებთან გასაშველებლად მისულ 15 წლის ლუკა მამფორიას 17 წლის ერეკლე ცანავამ დანით სასიკვდილო ჭრილობა გულმკერდის არეში მიაყენა. მამფორია საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა, ხოლო ცანავა მომხდარი და რამდენიმე საათში ზუგდიდში დააკავეს.